იმაღლავ. საქმეში შემდეგშია. ჩვენ დღეს ფაქტობრივად უნდა განვაახლოთ, ავაღორძინოთ ის მოძრაობა, რომელიც დაიწყეთ საქართველოს საზოგადოების უდიდესმა ნაწილმა დაიწყო 1988-99 წლებში. Тогда гахсот перс имасатис бранდებით. Да ახალგაზრდა შეიძლება ეს აიქცია, რომ მაშინ აი დიდი საზოგადოებრივი გამოფხიზების წლებში იმ ანტიკომუნისტურმა მოძრაობამ, რომელიც მიმართული იყო საქართველოს გადარჩენისათვის იყო აღძრული, ძალიან დიდ გამარჯვებას მიაღწია. Სწორედ იმით, რომ შეჩერებული იქნა ორი გამონადგურებელი პროექტი. ერთი გახდა ტრანსკავკასიის რკინიგზის მაგისტრალი და მეორე გახდა ხუთონესი. ეს გახდა შესაძლებელი მხოლოდ იმით, რომ მაშინ ჩვენ ყველანი ერთად ვეყავით. მეცნიერები, ჰუმანიტარული სფეროს წარმომადგენლები, პოეტები, მწერლები, მხატვრები, სტუდენტები და უბრალო ადამიანები. მაშინ ძალიან ბევრი საღი, პროგრესული იდეა გაჩნდა და ტრიალებდა ჰაერში. ყველაფერი ახალი იყო და ადამიანებმა ძალიან სწორად აიტაცეს სწორედ ეკოლოგიური იდეა. ანუ საქართველოს არ მხოლოდ ხალხის, არამედ მისი მიწა-წყლის გადარჩენის იდეა. რადგან ქვეყანა ეს არის ხალხი და მიწა-წყალი. და ძალიან დიდი ბრძოლა დაგვჭირდა. უამრავი სასიცოცხლო ენერგია და დრო წაიღო ამ ყველაფერმა. მაგრამ მაინც შეძლეთ იმ ტექნოკრატიული ძალების გაჩერება, რომლებსაც არც მაშინ და არც ახლა არაფერი არ ესმით, გარდა ეკონომიკური შემოსავლისა და ისიც მცდარად გაგებულის, ძალიან მცდარად გაგებულის და სხვა არავითარი ღირებულებები მათთვის არ არსებობს. არც ბუნება, არც მცენარე, არც ცხოველი, არც ადამიანის სული და გული, რომელსაც არ შეუძლია განსაკუთრებით მთის მოსახლეობას, მთის ადამიანს, ბუნებასთან შეზრდიც, რომელსაც არ შეუძლია ამის გარეშე ცხოვრება და ასე შემდეგ. Убралот რო გადახსენოთ, რას იცავდნენ ეს ადამიანები. აი რას წარმოადგენდა ტრანსკავკასიის რკინიგზის მაგისტრალი, მიხვდებით, რომ ეს მართლაც შიზოფრენიული იდეა არის და იყო და ასეთ იდეების გვერდი უკან დგანან ეს ადამიანები. ჩრდილო კავკასიიდან ინგუშეთის მხრიდან უნდა გამონგრეულიყო კავკასიის კავკასიონი. აქ სიმსიმამდეზე უნდა ყოფილიყო გვირაბი. მთელი არაგვის ხეობა უნდა აოხრებულიყო და მატარებელს უნდა ეარა. არავითარი შეგრძნება იმისა, რომ ეს უზარმაზარი მთები ღმერთმა მოქცა დასაცავად და დასაფარად, რომ იყო შემოზღუდული, დაცული და დაფარული. მაგრამ ეხლა მე არ მიმართულები სიტყვას აღარ გავაგრძელებ. და რა მოჩნდა, იმდენი დრო და ენერგია დაიკარგა და ჩვენ მოგონა, რომ ამას მაინც მიმახციეთ. და დღეს აღმოჩნდა, რომ ყველაფერი ისევ თავიდან დაიწყო. ეპო პოლიტიკურად განადგურებული ქვეყანა, ტერიტორიები დაკარგული, რამდენი ასეული სოფელია დაკარგული აყრები და რამდენი ტურმილია წესიერად აღარ ციცის ხალხმა. და თითქოს ეს არ არის საპრაპისი ამ ცილებიციან ქვეყნის ათასობით ჰექტრის და ისტორიული სოფლების წყალში ჩაძირვა საპირეა. ეს არის სრულად რეალური პროექტები, დაწყებულია ზოგი, ზოგი მუშავდება, მიდიდულია უმეტესად უცხო ინვესტორებზე და ასე შემდეგ ამ ეკონომიკურ და ენერგეტიკურ მხარეზე ილაპარაკებენ სწორედ ჩვენი მეგობრები, ჩვენი თანამოაზრეები. და დღეს იმიტომ შევიკრიბეთ ჩვენ ამ მწერალთა ინიციატივა, ეს მწერალთა სახლში. აქ არიან სხვებიც, არამხოლოდ მწერლები, სტუდენტები, ეთნოგრაფები, ჰუმანიტარული სფეროს წარმომადგენლები, კრიტიკოსები, პოეტები და ასე შემდეგ. მე დღეს მინდა წარმოგიდგინო სწორედ ის ადამიანები, რომლებიც ილაპარაკებენ ამ საკითხზე. ბატონი იგი ნახუცრიშვილი,
ακαδημικός, ακαδημικός, ακαδημικός. Τίτι μεσδιανή τα τίτι ανταμιανή, ρομλής τα αναχωάς και παιδνίερεπας μάνιτσεψ κομμεμέ, ρομλής σώρα τάσε ήπρουζο τα μάσιν, άμπραμα να λειτουργούμε το πρόεκτε της σύνα άγμπεκ. Ακαχλάτ ακαδημικόσι, πατώνη Γκόκη Τσακελίσουλη, ცნობილი ფიზიკოსი, ასტროფიზიკოსი. Ακαχλάτ ეკონომიკური მეცნიერებათა დოქტორი, დავით ადეიშვილი, ასევე ძველი მეგობარი ჩემი ბრძოლებიდან, მწვანეთა მოძრაობიდან, და არის ის იშვიათი შემთხვევა, როცა ეკონომისტი ამავე დროს ეკოლოგია, და აგრეთვე ჰუმანიტარული განათლებაც დიდი აქვს, როგორც უნდა იყოს წესი. Da kritikosi leva na bašice, leva pregaze u kacrat. Romili cajs, calijan čahe duljam sakit hrepši da tavisi sad kveli jaks. Cnobili kritikosi, da da tuči pašuju, co ali nadivis caro mat generi, ga na trebit ekonomisti, omen sama ve dostari šesta mišta, mi karemo zdače. Da me šem da ptho adamijanev, skoja kitrovi ga, ta obat še kitrovi ga kneba, da ptho vam adamijanev, skoja da ta visi poziciji da še jaka so se. Drva da li čuje ni še hod raje s pasuhim, energetikis ministris ga utave ve kranska bebebze, rom es cinaru de goba tuna hudom hesi sada skoja hese bis mima. Aris erti uri, aris ahirebuli, aris amtavrebo organizacijis, asa tukaj kmedena. Რომლებიც სპეკულირებენ რაღაცეებით და შეცდომაში შეყავთ მოსახლეობა. ისინი მალე დაინახავენ, რომ ეს არ არის ერთი ორი არასამთავრობო ორგანიზაციის ახირება, რომ აქ დგანან მეცნიერები, აქ დგას ჩვენი საზოგადოების ყველაზე მოაზროვნე ნაწილი და მათ ისინი დააფიქსირებენ, რომ განხეთქილებაში არიან საკუთარ ხალხთან. თავიანთი დაურიდებელი მოქმედებით და იმით, რომ ოლიგარქები და ტექნოკრატები უკვე გადავიდნენ საზოგადოების შეურაცხყოფაზე და ოპონენტებს საკმაოდ აბუჩად იგდებენ და აუგად იხსენიებენ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ისინი გააცნობიერონ ორივე ხელისუფლების წარმომადგენლებმა, რადგან ერთად არიან ამ საკითხში, რომ მათ არ ემხრობა საქართველოს საზოგადოების ყველაზე ჰუმანური, ყველაზე განათლებული მოაზროვნე ნაწილი, რომელსაც ადამიანობა შენარჩუნებული. ისინი მათთან კონფრონტაციაში არიან და აგრეთვე მათი ოპონენტები არ არიან მხოლოდ ერთი ორი არასამთავრობო საზოგადოების ორგანიზაციის წარმომადგენლები. მათი ოპონენტები არიან ყველა დიდი ფილოსოფოსი, ყველა დიდი პოეტი და მწერალი, ყველა დიდი მოაზროვნე, რომელიც წარმოქმნა თუნდაც მხოლოდ მეოცე საუკუნე, რომ აღარ ათქვა წინა საუკუნეებზე. Ხოლო საქართველოში მათი ოპონენტები არიან ვაჟა-ფშაველა, ილია ჯავჯავაძე, გალაქტიონი, აი ამას უპირისპირდებიან ეგენი. აი ნახიან მე დიდი მოაზროვნე, რომელსაც ბუნების მნიშვნელობა არ ჰქონოდა გაცნობიერებული, არც ფილოსოფოსი და არც ისე. ისინ ჯერ თუნდაც რომელ ჩამოთვალ ტექნოლოგიური ცივილიზაცია ფრთების გაშლას რომ იწყებდა უკვე მეოცე საუკუნის დასაწყისშივე პირველსავე წლებში ევროპაში უდიდესი მოაზროვნეები გაჩნდნენ, რომლებმაც იწინასწარმეტყველეს ტექნიკის დამღუპველი ზემოქმედება დედამიწაზე, იწინასწარმეტყველეს, რომ სიცოცხლე ნადგურდებოდა აი ამ ტექნიკის ფეტიშიზაციით, მანქანური საუკუნის დადგომით. ესენი იყვნენ ალბერტ შვაიცერი, ჰაიდეგერი, კონრად ლორენცი, რობინ კლარკი, რობერტ იუნგი და სხვები და სხვები, და გადაშალონ ეს იგივე ცოტა წაიკითხონ. Mi boli kapati, co ta komandaru speroši čahe duli arti ori adamiani majici. A je se mi alian mati o komentevi. Da čo kvelani er tatu kmit, er sazogato imas, er suli er sazmos, romlevic a istore tam malare gire bulevic, er tulevic čeli, kada ništo imen kudere ovi tat mogoca. Važe pšavila kape skrat, so da rogacat romel mac, če rodis ahništa, იგრძნობდა და დაადგინა გარემოს ერთიანობის ეკოლოგიის მთავარი პრინციპი, რომ ნაწილი ნაწილზეა დამოკიდებული და ნაწილი მთელზე, და ყველაფერი ერთმანეთს არის ჩაჭრილი, შეგროვილი, რომ ეს სამყარო არ არის რაღაცა ნატეხების გროვა და კონგლომერატი, ის არის გამოუცნობი ერთიანი ცოცხალი ორგანიზმი,
Tu és mais atalho que tal, só tal, da gente tas monas, tachelsa, rasnish nas monas, da boca de bulia, masse, da rosa resta, resta, anadgurem, tanadgurem, resta, anadgurem, dinar esreba, dinar esposo, treco de badas e cheve, cades acete genial, moazrone, acete bumberas e poeta, da cheni roca da guarda bulver, modgama, essa é uma cara, mas a sachina, a transpaus. Da asseti ieriși, ăla am haridan Საქართველოს unicalul bunăbăzei. Ce-ni varia, gada la cinot, da șelul n-a hotară mărtă, ce-n șuidăvs, da șuidăvs, șuidăvs, izrat dacurcea, ara tăl scațobriobăz. Imitor, tăli Caucasia, da tu Საქართველო, ca să putrebulat mravat pe romani, da ca să putrebulat mamăzic, da idumali bunăbit, da mă ircela. Esse diário da autora, a autora usa como um sapato de concepção, esse desejo a alcançar tudo, já que o diário é absurdo. Vida da alma quando cura tudo. Como se as orientações artesãs vêem e já sacar tudo é romântico prévia. Da arte mulher bonita para a vida que tolera. Esse é o trabalho que todo. Quando a gente uma camuça quando me Riyadh rakhte va Საქართველოში rakhte va robot eseki ay momeli erti chamogitarot deda khalakshi darishkhamis mopobis adgilas radonis literebebi robotis gamoiqopa tebuli qlebis shedegat da mteli sardapebshi ro ari chasuli mteli tbilisi rogor itsavleba ese ay ra gitkhat eseki mirtebet ro deda khalakshi verari tavis bars jamtos ver gaizdis ek aris qapari და თავის მოტყუება. ეს ინფორმაცია არ მიეწოდება საზოგადოებას. Რომ იცოდეს დედაქალაქი როგორ დაიღუპა კიდევ დამატებით, სადაც აღარცხარია. დიდი მადლობა ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. აი ხა სწორი ხანძი გულიოლაპარაკი. და კიდევ რატომ არის მნიშვნელოვანი რომ გარშემო ჩვენი თარ შევინარჩუნო, კაცობა ჩვენი ბუნება შევინარჩუნო, დაუტოვო ჩვენ ბავშვებს რომ ხანდახან მაინც დედაქალაქი და ბავშვს უნდა გაიყვანოს სადმე. Sabunda gaiqalo etso tel umetesoba in bavshobisats bilishi rcheba teli zaqtu am moçavundeb khalakshi sadats arsxaeri arsxamia sub dagarapeli agarari sub taitkve unda tsaiqitkot es chabunatvali ra garegoze gazis kamera gadaktseuli da ekerti ekologiuri tsalsazrisit qvelaze dabinzurebuli khalakhi tel sopliushi რასაც რაც ძლიერდება კიდე იმიტომ რომ ეს ქვაფშია ჩავარდილი ამფითეატრებით არის ორი მესამე თებია გარშემო და ამ ქალაქის გარდატოვა შენობებით არაფრით არ შეიძლება მეტრო ყველა სადინარი ჩაკეტეს და შენობები გავსებული ეს უკონტროლო სამშენებლო ფირმები რომ მიუსიეს ამ ქალაქს და სადაც ვაკეუბედურები ზონა ქალაქს უკვე გამოცხადებული ხეები ხმება უკვე აკოლოგიური სამშენებლო დას ონკოლოგიური დაავადებები 7000 რომ არის ყოველ წელს და იზრდება და იზრდება და ჩვენთან ეპიდემია ფაქტურად ონკოლოგიური ეს აღარ არის ნორმალური მოვლენა ამის პირველი მიზეზი არის ეკოლოგიურად მოწამული თემი ქვეყანა და მე მიხედავ მიმყავს საუბარი რომ დედაქალაქში არის ასება ხო ბავშვები ხო უნდა გავყავთ სამინისტროს მოვაშოთ ცოტა ხანს მან ამ ჰაერს აღარ გიტოვები არის ზვანეს არც რაჭას, არც ლეჩხუმს, არც აჭარას, არაფერს აღარ გიტოვი, რომ ყველგან მოხდება უზარმაზარი კლიმატური ცვლილებები. და აი ამის დასასაბუთებლად, მე თქვენ წაგიკითხავ ჯერ 99 წელს სვანეთიდან გამოგზავნილ ცნობას, თუ არიან აქ სვანები ეცოდინებათ, ძალიან ცნობილი ექიმი გახლდათ, ლუბა ნიჟარაძე. ეს იყო სახალხო დეპუტატი, ძალიან ნაღერული წინვალი ექიმი გახდათ, თავის ძალიან პატიოსანი, უშიშარი ადამიანი და მაშინ გამოგვიგზავნა სვანეთი და როცა ეს დადგა ხუდონფესის აშენების საკითხი დღის წესრიგში და აგერ დამეთახმებენ, აქ ერთ ფესზე არის ხალხო აპარატი და არც ეხლა არ არის აპარატი. რო დაიწყება ფესების კაშხლების კასკადი იქნება, მაგრამ ისე სვანაირად აღარ აღიხსნით, მე აღიხსნია უფრო პროფესიონალი ადამიანებს, რა თქმა უნდა. იქ იყო კაშხლების კასკადი, რაც გულისხმობდა ხაიშიდან მესტიამდე სვანეთის წყლით დაფარვას უზარმაზარი ტერიტორიის და რაც პრინციპში ახლაც ასე არის ჩაფიქრებული. თუ რატო, იმიტომ ის ერთი კაშხალი დაისილება 50 წელიწადში სიმდა და ქვიშით გაივსება.
და მე სხვა სხვა არის საჭირო. და ისეთი და ამდენი ხანი გასო, ამდენი ხანი 20-30 წელიწადია ხაიშის მოსახლეობა ჩემოდნებზე შეიძლება ცხოვრება და მთელი სამეთის სტრესის ქვეშ ცხოვრება. რომ როდის რა მოხდება? როდის რა იქნება მათ თავს რა უბედურება დაემართება და უბრალოდ მე მინდა წაგიკითხოთ რომ რა წერდნენ მაშინ ეს ადამიანები. ლუბა ნიჟარაძე შრომის გმირი, ცნობილი ექიმი, საქართველოს უმაღლესი საბჭოს დეპუტატი. ჩვეულებრივ ეს ენგურ ჰესმარას შედეგები გამოიწვია. ჯერ იმაზე არის ლაპარაკი. ენგურ ჰესმარას შედეგები გამოიწვია, როგორ დაღუპა, როგორ შეცვალა თემისვანთის კლიმატი. ჩვეულებრივ ამბათი იქცა ვარცხნილი მეწყერები და ზვავები. მოსახლეობა ზაფხულობით წვიმის ეშინია, ზამთარში ზვავების. გამიჩხერებული ტყე ვერ აკავებს სტიქიას, ნადგურდება სავარგულები, ინგრევა კოშკები, ხავსი და ობი მოეკიდა სახლებს. სალოცავებს, ფრესკებს, იფშვნება და ხელიდან გვეცლება უნიკალური ხატჯვარი. ხეხილი ხეზელდება, მოსავალს დაავადებები ანადგურებს, მარილი სახლებში წყლად იქცევა. მიკროკლიმატის შეცვლა უარყოფითად იმოქმედა ადამიანის ჯანმრთელობაზე. გახშირდა სასუნთქე გზებისა და სახსართა დაავადებები. იმატა ასთმიური სინდრომით მიმდინარე სასუნთქე გზების დაავადებებმა. დამძიმდა დაავადებათა მიმდინარეობა. დღეს ბევრი აღიარებს, რომ ენგუხესის აგება დიდი შეცდომა იყო. ახალი წყალსაცავი თლათ უარგისად გახდის, ხუდროხესი იგულისხმება ენგურის ხეობას ადამიანის საცხოვრებლად, მთა დაიცლება. ცნობილია, რომ ჭარბი მოსახლეობა ყველა დროში გადიოდა სვანეთიდან და სახლდებოდა ბარში, მაგრამ რჩებოდნენ სხვები, რომელთათვისაც სიცოცხლე სვანეთის გარეშე არ არსებობს. ისინი არ ტოვებდნენ მამა-პაპათა საძვალეს და თუ ასეთ ადამიანებს ვაიძულებ დასტოლო თავიანთი ფუძე და სახკარი, ეს იქნება ადამიანის უფლება და საშინელი ხელყოფა. და იგივე ერთ-ერთი სვანი ხაიში სასოფლო საბჭოს აღმასკომის თავმჯდომარე იმენ კვანჭიანი წერდა: ეს ღაფრული უნიკალური ხეობა უგუნური დევკაცების პოლიგონს დაემსგავსა, ხუდონჰესის შენებლობა რო უკვე დაწყებული იყო, იმაზე აქვს ლაპარაკი. და ინგრევა მთები, ნადგურდება ფლორა და ფაუნა, იქნება გიგანტური ეროზიების დაუშრეტელი საბადო. ხუდონჰესი, ამ დროს უნდა ერქვას ხაიშჰესი, იმიტომ რომ ხუდონი ჩაძირეს ენგურჰესში, დინარი ჩაიძირა. ესა დინარი სოფელი ხუდონი ჩაიძირა და ეხლა არის ხაიშჰესი, უნდა ერქვას წესი. ხუდონჰესის მშენებლობის გამო ჯერ მარტო ხაიშიდან უნდა გადასახდეს 300-მდე ოჯახი. გამოდის რომ ეს ჰესი კი არა, აღამაღმა ხანის ურდო ყოფილა. სოფელი ხაიში მესტიის რაიონის ჭიშკარი იყო, რომელიც ერთი რეტუშით აღგავა პროექტის ავტორმა პირისა გამოიცისა. აი ასეთი წერილები მოვიდიოდა და ვაგროვებდი მე სვანეთიდან გამოგზავნილ წერილებს. კიდე ანარგლიადია ჩვენოსის, აი ეს გვეხვეწებოდნენ ქალდე და ქალაქს ეხვეწებოდნენ, მოხედეთო ჩვენოსის ფოდა ხორცო ძმებოდა დებო თბილისის ინტელიგენცია და ახალგაზრდობა მოგმართავ დაღუპვის პირას ყოფის სვანეთის მოსახლეობა იმ სვანეთის და ეს ხუდონჰესის გამოხდება ვინც საქართველოს საუკუნეთა მანძილზე შეუნახა უწმინდესი განძი ხატჯვრები და სხვა საგრაფული ნივთები. ნუ თუ თქვენ უფლებას მისცემს გაგრძელდეს ბოროტმოქმედული პროექტების განხორციელება, სვანეთის დამღუპველი ჰესების აგება. ნუ თუ თქვენ გულს არ სწრაფს ის, რომ ენგურჰესმა უბედ გადააქცია ჩვენი დიდებული ენგური, ის რომ ნესტმა შეჭამა სვანეთის სოფლები, კედლებს რომ ყობიდან ესტი მოედო, მიწაში რომ გულდება ხახვი და კარტოფილი, ხეზე კი ვაშლი. ნუ თუ თქვენ არ გარიცნით რევმატიზმით დაავადებული სვანების სახს, ჩვენი ბავშვების დაამანტყოფებულ გულებს, ესეც არ გვაკვალეს, ხუდონჰესის გულისათვის უნდა დაიტბოროს სოფელი ხაიში, ხოლო დაგეგმილი დანარჩენი ჰესების აგება ნიშნავს მთელი სვანეთის გაქროვას. რატომ გვაქცირეს ასე? შეუფერხებლად გრძელდება სვანეთის ხეთხის უწყალოდ კაფანად შეხვა. გაკაფული ტერიტორიები მთლიანად ეროზირებულია და ასე შემდეგ. უამრავი წერილი მოდიოდა მაშინ სვანეთიდან და ასეთ ყოფაში ცხოვრობენ დღემდე ეს ხალხი და ვერაფრით ვერ მიიტანეს თავისი საქმენი ლაება და ბოდება ვერ ცერთხელს უფლება. რა ხელისუფლებები არიან ესეთი გეკითხები? მე და ვისთვის არიან ხალხის ხელისუფლება თუ ვის ხელისუფლება? მე ხა გავსადეთ სიგელს, სადაც იმას იმის შესახებ რომ ეს არის გმირის სოფლის წოდება მიენიჭა. და მე როგორ წავალ ვაგროვებ წიგნებს და გთხოვთ ყველას წიგნები ხაიშის სკოლისათვის საბავშვო ბაღისთვის.
ჩავწეს და მე ჩემი პრემიის დიდ ნაწილს როგორც თქვი ჩავუტა საბავშვო ბაღსა სკოლაზე წავალ და ჩავალ ქარში. ეს არის შემდეგი მომენტი. არის შემდეგ ჩვენ გამოვცემთ სასწრაფო ეკოლოგიური წერილების კრებულს და ჩვენ აი დიდი მეცნიერების ასე ვთქვათ პოზიციას კრებულს. და დავიწყებთ უკვე ლექციების ჩატარებას და შეხვედრებს სტუდენტებთან სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში, რომელს გადაეზარდა სტუდენტთა მოძრაობა. იმიტომ რომ მათ უნდა დაიცვათ თავიანთი მიწაცხა. ჩვენ კიდე რაღაცა ვნახეთ და ვნახეთ ლამაზი საქართველოს. და სუფთა პროდუქტით გამოვიკვებთ. დავად არაფერი არ არის. ის შეჭაპეს გულობა და ესეც აღარ ექნება. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს უნდა გადაიზარდოს ფართო საზოგადოებრივ სტუდენტთა მოძრაობაში და ყველანი დაგვხმარებით თამაში. შემდეგ პოზიციებს ჩვენ შეგატყობინებთ ინტერნეტის საშუალებით, ტელეფონებით, ამიტომ ძალიან ცოტ როცა ხელს მოაწერთ თქვენ ტელეფონის დატოვეთ და თქვენი ინტერნეტ მისამართებით. იმიტომ ასე ვიმუშავებთ ახლა ტელეფონი, ინტერნეტი და პოზიციები. აი ესე არის ჯერჯერობით დაგეგმილი. შემდეგ გამოაცხადებთ კონკურს, ასეთი ტიპის კონკურს, რაღაცა მხატვრულ ნაწარმოებზე, რომელიც ყველაზე კარგად ასახავს ამ პრობლემატიკას და იქნება პრემიები გაცემული და ასე დავიწყებთ და იმოძრავებს სულეს, რომ ტიპის საბჭოთა პერიოდში, თუმცა ძალიან საშიში და ძნელი იყო ხმის ამოღება და ხელისუფლების წინააღმდეგ წასვლა თან უძრაობის ხანაში, ხა ჩვენ დავიწყეთ უკვე ეროვნული მოძრაობა და საზოგადოებრივი მოძრაობა იყო დაწყებული და ეს იმპერია უკვე შერყეული იყო და სულ ზღაფავდა 99 წლებში, მაგრამ უფრო ადრე. გამოჩნდნენ ისეთი გაბედული, პატიოსანი და მაღალპროფესიული ენერგეტიკოსები, ბატონ ლევან ასათიანის ხელმძღვანელობით. დიახ, უფრთხილმალესი ადამიანი, ჩვენ ყავდა ასეთი ინტელიგენცია, რომლებიც იყვნენ თან ტექნიკური განათლება ჰქონდათ და თან ჰქონდათ ძალიან ფართო ჰუმანიტარული გრძნობელობა. წარმოიდგინეთ თქვენ აი მაღლეს ხმა, ეს საშიში იყო მაშინ და აი ამ ხუთმა ადამიანმა ამ შესანიშნავი ენერგეტიკოსის მეთაურობით, რომელიც უცხოეთში კაშხლებს შენებლობაზე იწვევდნენ და ესეთი ძალიან მაღალი რანგის სპეციალისტი იყო, ეს ნამოხვანი ჰესის პროექტი მიწასთან გაასწორეს. საერთოდ რომ არანაირ კრიტიკას, არც ეკოლოგიურს, არც ეკონომიკურს არაფერს არ უძლებდა, იწვევდა სახშიდან მეწყრებს და ქალაქ ქუთაის ემუქრებოდა დიდი საფრთხებისგან, ძალიან დიდი საფრთხე. ეს ყველაფერი დღეს გათმაგებულად გაუარესებულია, იმიტომ რომ გაუარესდა ჩვენი ეკოლოგია, ხო? და წარმოიდგინეთ, ის დასკვნა, ის ნამუშევარი იმდენი მეცნიერები სადღაც მიჩქმარეს და ეს ბარბაროსული პროექტი შემოდებული სადღაც თაროზე ისევ ჩამოაცურეს და ისევ უნდათ რომ ეს განახორციელო. აი ახლა ჩვენ ამასთან დაკავშირებით მე ხშირად ვკითხულობ ხოლმე, დაისვა კიდე შეკითხვები რა და როგორ და ხშირად მიწერ წაკითხვა სხვადასხვა მეცნიერების აზრები, სხვადასხვა სამეცნიერო ჟურნალებიდან ამოწერილი ფრაზები. თიან რეგიონთა ფრაზებისა, თიან რეგიონებში დიდი წყალსაცავების შექმნისას, ეს არის ციტატა, განსაკუთრებით მწვავედ დგას გარემოსთან მათი შეთავსების საკითხი. ყოველი ახალი წყალსაცავი მოქმედებს არა მარტო მდინარეების რეჟიმზე, არამედ ფიზიკურ გეოგრაფიულ გარემოზე, ბუნებრივ რესურსებზე, დასახლებული პუნქტების სანიტარულ მდგომარეობაზე. ერთი სიტყვით იწვევს მოცემულ რაიონში სოციალ-ეკონომიკური, ბიოლოგიური, გეოქიმიური და სხვა სახის ცვლილებებს. ეხლა დაუბრუნდით ამას. წყალსაცავების მოწყობის შედეგად აკვატორიაში მატულობს რადიაციული ბალანსი. ჰაერის ტემპერატურა გაზაფხულზე და ზაფხულის პირველ ხანებში დაბლა იწევს. იზრდება ჰაერის აბსოლუტური და ფარდობითი ტენიანობა. ცირდება ნალექების რაოდენობა უშუალოდ აკვატორიაზე და შესაძლებელია მათი ძალიან გაზრდა მეზობელ ტერიტორიებზე. წარმოიქმნება ნისლების სპეციფიური ფორმები. იზრდება წყალსაცავის ზედაპირიდან აორთქლება და ასე შემდეგ. დიდი წყალსაცავების ხელოვნურად შექმნა ხშირად იწვევს აღძრულ მიწისძვრას. ამას დაუბრუნდით, დიდი წყალსაცავების შექმნა იწვევს აღძრულ მიწისძვრებს. ასეთი მიწისძვრები შეინიშნებოდა ისეთ კაშხლებზე, როგორიც არის კოინა, კარიბა, კრემასტა, მიდი, ვაიონტი, მონტენარი. 1980 წელს ლონდონში ჩატარებული საერთაშორისო კონფერენციის მონაცემები დადგინდა, რომ 226 შესწავლილი დიდი კაშხლიდან 64 კაშხალზე ადგილი ჰქონდა აღძრულ მიწისძვრას. აი ეს არის მონაცემები, რომელიც უმალავენ ხალხს. და იუბნებიან, რომ აქ არაფერი საფრთხე არ არსებობს, ჩვენ ისე აღარ შედეგ, გეგონება უკვე გაიზარდა,
ახალი ცოდნის მატარებელი, ახალი თაობა ტექნიკოსების, მშენებლების და ენერგეტიკოსების. დავჭი ბაშვილი, მწვანე ალტერნატივა, განაცხადოთ არის სამთავრობო ორგანიზაცია. ჩვენი ორგანიზაცია შართული არის ამ პროექტში, ზოგადად ხუდუნთან დაკავშირებით დიდი ხანია, ხოლოს პერიოდულად ეს პროექტი ხან ამოიწევს, მე ისე მიწმარდება და ასე შემდეგ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ეს პროექტი დეტალურად შესწავლილი, ის გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში და ასევე ის ხელშეკრულება, რა ხელშეკრულებაც იყო გაფორმებული თავის დროზე და რომელშიც შემდგომ ცვლილებები შევიდა ეს არმიცეთ შეჯერობით არ მოუწოდებიათ. აქედან გამომდინარე ზოგადად სარგებელზე რა სარგებელს მივიღებთ ჩვენ ჰიდროელექტროსადგურიდან და სანაცვლოდ რას ვარგავთ, აქის ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. პირველ რიგში აღსანიშნავია ის და სწორედ ახსენა ქალბატონაშვილი როლენამ, რომ ჩვენ ინვესტორს სახელმწიფო $1 დაჩუქა 1500 ჰექტარზე მეტი ტერიტორია და ამ ტერიტორიებს მოიცავს ასევე ტყის მასივებსაც დაახლოებით 1000 ჰექტარს, მოიცავს ხაიშის თენის მიწებს, მათ შორის სასოფლო-სამეურნეო სავარგულებს, მათ შორის მათას სახლკარს, ყველა იმ ქონებას, რომელიც ხაიშელებს არ ჰქონდათ რესტში გადარებული. თქვენ რა თქმა უნდა გქონდათ, ანუ ყველა ეს ქონება, რომელიც ჯერჯერობით ითვლებოდა სახელმწიფო საკუთრებაში, ყველა ეს ქონება გადაეცათ მათ $1. გარდა ამისა, კონტრაქტი ზოგადად დაიდო 2010 წელს, თუმცა შემდგომ ამისა, ანუ კონტრაქტის დადების შემდგომ მოხდა ამ ქონების ჯერ დარეგისტრირება ეკონომიკის სამინისტროსთვის და შემდგომ ეკონომიკის სამინისტროს სიმბოლურ $1 მიიღდა ინვესტორს კლიენტის ქონება იმარტივ მიზეზის გამო, რომ როე ჩუქები და ჩუქების გადასახადზე გადახდა მოუწოდა და ამიტომ მიიღდა, რომ ეს გადასახადზე გადახდა გადაეხადა. გარდა ამისა გადაეცა ყველა ეს შენობა ნაგებობა და ყველა ის სამშენებლო გალერეები და ასე შემდეგ, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს უკვე აშენებული იყო ხუდუნთან დაკავშირებით და ეს საერთოდ ჯამში შეფასებული არის ჰოლანდიელ ექსპერტების მიერ $118 მილიონ. უბრალოდ რომ წარმოვიდგინოთ, იგივე ტყის მასივი, რა ტყის მასივიც $1 გადაეცა ინვესტორს ფულად იღირებულებით, რომ შევაფასოს, საკმარისია მოვიყვანთ ის მაგალითი, რომ 2008 წლის აგვისტოში, როდესაც რუსეთმა დაბომბა მოჯუმხარაგაურის ქეპარკი და მიადგა ზიანი, დაზიანდა დაახლოებით 1000 ჰექტარამდე ტყის მასივი. და სახელმწიფოს მიერ შექმნილმა კომისიამ დაითვალა ეს ზარალი, გამოაცხადა იგი როგორც შეაფასა იგი როგორც ეკოციდი და ფულად ერთეულებში ტყის ეკოსისტემისთვის მიხერებული ზიანი შეაფასა $1 მილიარდ. აქ გაცილებით უფრო დიდ ფაქტორზეა საუბარი, რაც $1 მივეცი ჩვენ ინვესტორს. ანუ პრაქტიკულად, აი ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, მილიარდი და 118 მილიონი დოლარის ღირებულების თლიანად ქონება ინვესტორს გადავეცით $1. აღსაუბრობ იმაზე, რომ კიდევ არის აღებული ვალდებულება, რომ მაგალითად სახელმწიფომ დააუშენოს გადაცემი ხაზი იმისთვის, რომ ინვესტორმა დენი წაიღოს თურქეთში, ანუ ინვესტორი კი არ აღშენებს იმ ხაზს, არამედ ისიც სახელმწიფომ აიღო ვალდებულება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღარ ნუ აქ უკვე საფლავებს დაახლოებით დაჭდება 200-300 მილიონი. ხო, ეს გადაცემი ხაზი შეიძლება დაახლოებით 200-300 მილიონი. ანუ პრაქტიკულად გამოდის, რომ მილიარდ ნახევრიანი ქონება მინიმუმ ჩვენ გადავეცით ინვესტორს $1. რატო? აი ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა, რომელსაც ჩვენ ვსვამთ და საფუძვლად პასუხს ვიმეორებით. აი მოგიყვანთ, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშიდან ციტირებას მოახდენ შემოსავლების უშუალოდ, აი რა სარგებელს ელოდება გასაგებია, რატო სახელმწიფო მაგალითად პირდაპირ წერია აქ, რომ საქართველოს მიიღებს ხუთონის ჰიდროელექტროსადგურიდან ელექტროენერგიის სახით ხოლო და ხოლო 133.9 მილიონ კილოვატ-საათს. ანუ ეს არის უფრო დაბალი მონაკვეთი, რომ წარმოვიდგინოთ, ვიდრე საქართველოს ელექტროსისტემას აძლევს ზაჰესი და ორთაჯალ ჰესი. ამიტომ ხუთონ ჰესზე საუბარი, რომ ეს თურმე ჩვენ ენერგოუსაფრთხოებას უზრუნველყოფს და შემდგომ ამიტომ ამხელა ეს იმიტომ აღშენებს, რომ თურმე ზაჰესის ოდენობის დენიმა დაუწევს საქართველოს, თან არა უფასოდ, არამედ 5.98 ამერიკულ ცენტად, ანუ დაახლოებით 9 თეთრად. მაშინ როდესაც ენგურესიდან საქართველოს ენერგოსისტემა 1 კილოვატ-საათ ენერგიაში, ანუ ჩვენ ვიხდით 1.18 თეთრს და არა ცენტს. ამაშია საუბარი. ხოლო დანარჩენი თუ დენი
ჩვენ ამ ჰიდროელექტროსადგურიდან გაგვჭირდება, მოგვიწევს თურქეთთან საერთაშორისო კონკურენციაში შესვლა, იმიტომ რომ ინვესტორი თავისუფალია ბაზრის არჩევაში და რადგანაც მეზობელ ქვეყნებში ყველაზე მაღალი ტარიფი არის თურქეთში, ამიტომაც ჩვენ მოგვიწევს თურქეთთან კონკურენციაში შესვლა ამ კუთხით. აქედან გამომდინარე ძალიან ნათელია მოკლედ რომ ვთქვა, თუ იმ ზიანის და ზარალის ფონზე თუნდაც ფულად რო აღარაფერი ვთქვა ეკლესიებზე, ადამიანის სულიერ მდგომარეობაზე, იმ ფაქტზე რომ იგივე ეს ხაიშე სტრატეგიული ადგილი წესიდან იგი უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში საქართველოსთვის, ვინაიდან ეს არის ერთადერთი სოფელი, საიდანაც შემდგომ გზა მიდის კოდორის ხეობისკენ და აფხაზეთისკენ და აგვისტოს ომის დროს კოდორის ხეობა რუსულმა შენაერთებმა სწორედ ხაიშის გავლით დაიკავეს. აი ამ ყველაფერსაც რომ თავი დავარიგო, ძალიან მარტივი არის ის ფაქტი, თუ რა სარგებლის სანაცვლოდ ვიჟებთ ჩვენ ზიანს. სარგებელი არის ძალიან სასაცილო ბიუჯეტისთვის, მაგალითად პირდაპირ წერია, რომ ხუდონესი საქართველოს გადაიხდის გადასახადების სახით მხოლოდ ქონების და საშემოსავლო გადასახადს, ანუ გადართილი ხელფასებიდან გადასახადს და აქ მოცემული ინფორმაციას საერთო ჯამში, საბოლოო ჯამში, ეს არის დაახლოებით წელიწადში 26 მილიონი ლარი, ამაზე ორჯერ მეტს ნებისმიერ ჰიპერმარკეტების ქსელი იხდის საქართველოს ბიუჯეტში და გაცილებით მეტ ხალხს ასაქმევს, ვიდრე ხუდონი გაასაქმევს. ასე რომ ამავდროულად მე ვსაუბრობ ძალიან მარტივად, არა გუდრილი რომ ავიღოთ, გუდრილი ორჯერ მეტი ხდის სახელმწიფო ბიუჯეტში მათ შორის მოგების გადასახადს, რომელსაც ამ პროექტის მიხედვით მოგების გადასახადის გადართას ეს ტრანსფერები და დაიწერს მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ამოიღებს ინვესტიციებს და ევროპის ამოიღებს მილიარდურას მილიონს, ეს კიდევ საკეთება არის და საერთოდ როდი დაიწერს ამ მოგების გადასახადის გადართას. აა ძალიან მარტივი არის ამის შეფასება, რომ ეს ხუდონესი და კიდევ ერთი საკითხი, ვინაშენებს ამ ხუდონესს, იმიტომ რომ ხუდონესი ეს არ არის ჩვეულებრივი რაღაც მაღაზია, რომ ვიღაცა მააშენოს, ეს არის ყველაზე რთული ინფრასტრუქტურული ობიექტი მსოფლიოში ნებისმიერთა შედარებით. აქედან გამომდინარე ტრანსელექტრიკა, რომელიც არის ოფშორულ ზონაში დარეგისტრირებული და რომელსაც დღემდე ერთ მაღაზია არ აუშენებია, სწორედ სახელმწიფო ანდობს აი ამ უთხოვეს ინფრასტრუქტურული პროექტის მშენებლობა სწორედ აი ამ კომპანიას. და იმ რამეში მცირე შეცდომის შემთხვევაშიც კი თუ გასკდა ეს კაშხალი, ამას და ძალიან ცუდად არის შეფასებული სწორედ ეს რგოების შედეგად გამოწვეული, ავარიის შედეგად გამოწვეული შედეგებიც ფათაშორის წარმოდგენილ პროექტის დოკუმენტაციაში, იქ ისია გამოყვანილი თითქოს ხუდონი რომ გასკდება, წყალი გადაევლება ინფურნეს თავზე და რა ვინაიდან მე არის გაშლილი ველი, ამ დათკორო არ იქნება მნიშვნელოვანი და შესაბამისად კაშხლის რგოების შედეგად გამოწვეული შედეგი შეფასებულია როგორც უმნიშვნელოვანი. სინამდვილეში ნებისმიერ არ უნდა ამას იყო ექსპერტი იმას იმის წარმოსადგენად, რომ 364 მილიონი კუბური მეტრი რომ თავზე გადაევლება 160 კილომეტრ საათის სიჩქარე მოძრავი წყლის ამ ხელამასას თავზე გადაევლება ენგურთეს, რავე ვიბრაციებს წარმოშობს იგი და საერთოდ როგორ შეიძლება სრულყოფილად იყოს აშენებული ხუდონესი, გაუწყოს უბრალოდ ამ ვიბრაციებს. პრაქტიკულად ეს ნიშნავს, რომ მილიარდ ნახევარი ტონა წყალი მივიღებ ჩვენ საბოლოოში ამ რგოლის შედეგად. დასავლეთ პრაქტიკულად წაიგებს და დასავლეთ საქართველოს. აი აქ ახალგაზრდები დადებიდან მინდა თქვენ იცოდეთ, გარდა იმისა რაც ხალხატურმა ნაირამ ლაპარაკა, ივესავები ხალხატურ ნაირას ამ ახალ ამპლუას, იმიტომ რომ უკვე ბევრ ეკოლოგს შეიძლება მოუგოს ამ ეზოლოგიური პრობლემების წონაში, მაგრამ სამწუხაროდ ეკოლოგებმაც არ იციან მთავარი ნაკლი ჩვენი ჩვენ სტრატეგიისა და ჩვენ ტაქტიკისა ეკოლოგიურ პოლიტიკაში. ანუ გარემოს დაცვის სამინისტროში არსებობს მეცნიერთა საბჭო. ეხლა მაგათ გონიათ, რომ ის კლიმატური ცვლილებები, რაც ხდება მთელ მსოფლიოში და როგორ აერეკრება ფაქის საქართველოს მოწყალბადობაზე, ის ანთროპოგენური საქმიანობა, რასაც ჩვენ ვეწევით და რა ზიანსაც ვახედებთ, ეს ერთმანეთთან ჯამში რა ზემოქმედებას მოახდენს და ყველაზე რა იქნება, ამაზე ვერც ერთი მეცნიერი მარტო ცალკე, აი თუნდაც ისეთი ბრწყინვალე მეცნიერი, როგორც ბატონი გიანახოციშვილი გახლავთ, ვერ იმშენებს, თუ გვერდში არ ემოლება კიდე სხვა მეცნიერები, რომლებმაც უნდა შეაჯამონ. აქ საუბარი არის გლობალურ ეკოლოგიაზე. გლობალური ეკოლოგია და გარემოს დაცვა, რასაც როგორც იგებს ამას გარემოს დაცვის სამინისტრო, როგორც არითმეტიკა და უმაღლესი მათემატიკა, ისე განსხვავდება ერთმანეთისგან.
ამიტომ ხდება ზერელეთ შეფასება ყველაფრის. იმიტომაც არის რომ დაბნეულები არიან აი ვერც ივანიშვილმა ვერ გაცა ისე კარგად პასუხი ხო ნახეთ ბოლოს მონახა ესეთი გამოსავალი რომ ჩვენ რომ ჯერო არ აგვაქვს შესწავლილი ეკოლოგიური პირობებიო. მაგრამ ეს პირობები ვინ შეისწავლა? ჩვენებმა, უცხოელებმა, ვინ? უნდა კონდეს ხერდუნა, კონდეს ეს დასკვნა ჩვენ. არა, მაგაში უბედურება რომ ჯერ ზეიდა სამწუხაროა შენებენ და მეერეთ პირობებს ათქმელზე. ჯერ უნდა ნახოთ არა რა პირობებია და მე მიმიშოთ ახაზე. მე ახლა რასაკურველი ყველაფერში გეთანხმებით უბრალოდ მე ამას ვამბობ როგორი მიდგომა, ზედაპირული მიდგომა. ვამთავრებ იმით, რომ წლების მანძილზე არ დარჩენილა ინსტანცია, რომელსაც მე არ მიმართებო, იყო გარემოს დაცვის კვლევის სამეცნიერო ინსტიტუტი რუსეთის საელჩოს ქვემოთი. დააუბრუნეს. აღადგინეთ ხალხთან. არ შეიძლება აღადგინოთ. ამაზე მექსიკაში იყო მსოფლიო კონგრესი, იქ სააკაშვილს ველაპარაკე. იგი აუცილებლად. დღემდე არაფერი გაკეთებულა. მივწერეთ ივანიშვილსაც, მივწერეთ სამინისტროსაც, სამინისტრო მიიღო წერილი შაშან ნოემბერში, არანაირი რეაქცია არ მოხდინა. ბოლოს ეთერში იყო ობიექტივში, გამოვედი იქ მაშინ, ვამთავრებ, გამოვედი იქ მაშინ და უთხარი ხათურა გოგოლაძეს ღია ეთერში, რომ იმარა, მიგიაბნავა ხო უბრალოდ ეროვნული პრემიის ლაურეატი ვარ, მომწეს კი ეს ჩემ საქართველოს ეკოლოგიური უსაფრთხოების კონცეფციაში, მაგრამ არ წავიკითხოთ, იქ წერ რომ ინსტიტუტი აღადგინეთ კონდა, დღემდე არ არის და თუ გაქვს წაკითხული თქო. ბატონო გუგული ძალიან საინტერესოა, სიამოვნებით შეხვდებით, აუცილებლად და ბაბა, გავიდა 6 თვე არანაირი ნიშანი არ წავუსვლა ის. ბოლოს კიდევ მიმართე მარჩიდან, მომწერეს წერილი მართალი გზავნილი ყველაფერში, მაგრამ ეს ჩვენ კომპეტენცია საგემადეს. ხო, ბატონო დაამთავრე ისულს. უპასუხოს იმაზე, ეკონომიკურად რამენად მოგებიანია. წინა პლანზე აღმოჩნდა ალბათ, რომ მე ვარ ვეტერანი ანტიხუდოლისტი, ასე ვთქვათ, 99 წლიდან ვიყავი მოწინააღმდეგე ამ ინსტიტუტის პროექტების და სამწუხაროდ აზროვნება, პოლიტიკა, სტრატეგია არ შეცვლილა. და თუ ეს ხედვა არ შეიცვალა, თუ არ შეიცვალა მთავრობამ პოლიტიკა, ენერგეტიკული პოლიტიკა, ეს პრობლემები გაგრძელდება და სულ უფრო დამძიმდება. ეხლა რაც შეეხება ხუდონხეს, ეს ჩვენ ვილაპარაკებ და ილაპარაკებს მინდა უარყოფით მხარეებზე, რაც ამ პროექტს მოაქვს და ამაზე უფრო დამძიმება სურათის შეუძლებელია. ეხლა თქვა თუ რას მომტანს ეს ქვეყანას. ჯერ უნდა ვთქვა, რომ ეს არ არის მაშინდელი პროექტი, როცა ხუდონხესი მთლიანად ქვეყნისთვის შენდებოდა და ეს სახელმწიფო საკუთრება უნდა ყოფილიყო. პროექტის მხოლოდ შეიძლება 20% მოხმარდეს საქართველოს და საქართველოს საჭიროებებს ელექტროენერგიას. და ეს 3% ეს შეადგენს ელექტროენერგიას და საქართველოს მოხმარების მხოლოდ 3%. მე ვლაპარაკობ მაქსიმალურს, რაც შეიძლება ეს საქართველოს მოიხმაროს. ძირითადად მისი გაყიდვები არის გამიზნული უცხოეთზე, კერძოდ არმალავი მისი რო ეს არის თურქეთზე ორიენტირებული და ძირითადად შემოსავლები კომპანია უნდა მიიღოს აი ამ გაყიდვებით ექსპორტზე გატანით. ანუ საქართველოში გაყიდვების რაოდენობა კლიენტ შემოსავლებში იქნება მხოლოდ 5.3%. ეს ნიშნავს რომ დაახლოებით 95% უნდა გაიგებს. ამიტომ მას არ აქვს სასიცოცხლო მნიშვნელობა საქართველოს ენერგეტიკისათვის, საქართველოს მოთხოვნებისათვის. ეს არის ტყუილი, რომ ის შენდება და აუცილებელია საქართველოს ენერგოგანვითარებისათვის და ამით საბუთდება თითქოს ენერგოდამოუკიდებლობა და ასე შემდეგ. ენერგოდამოუკიდებლობა ჩვენ
შეიძლება სხვადასხვანაირად დაგხილოთ, მაგრამ ის რომ საქართველოს შეუძლია გარდა იმისა, რომ საკუთარი ელექტროენერგია კონდეს ჰესები და მას შეიძლება კონდეს ელექტროენერგია ასევე თბო ელექტროსადგურებიდან, მზიდან, ქარიდან, თბო ტალღების ენერგია შეიძლება გამოიყენოს, შეიძლება იმპორტირებულ საწვავზე მიიღოს ელექტროენერგია და ასე შემდეგ. ჩვენ არაფერში არ ვართ დამოუკიდებელი, ჩვენ არ გვაქვს საკუთარი ფური, ჩვენ არ გვაქვს საკუთარი შაქარი, ჩვენ არ გვაქვს საკუთარი ტანსაცმელი, საკუთარი ტექნიკა და მაინ და მაინც ენერგო დამოუკიდებლობა 100%. ესე იგი, საქართველოში წარმოებული ენერგია უნდა მოვიხმაროთ თურმე და ეს 100% უნდა დაკმაყოფილდეს მაინ და მაინც ჰიდრორესურსების ხარჯზე. ეს არის მცდარი პოლიტიკა, ეს არის საბოლოო ჯამში ჩიხური პოლიტიკა. აკადემიკოსი გოგი ჩაგერიშვილი. მე ორ სიტყვას ვგაზენებ. სადე რა მარტო ხუდუნგის სალეხება, საქმეს ორ დასაწყისია. და საქმე ეხება ახალ წარმოჩენას, გავაზრდოთ და წარმოჩენას. და ჩემი აზრით ეს გავაზრებელი წარმოჩენას მართვა სფეროში არ იქნება. ცხადია, ეხლა ესე საქმე არ კეთდება. თქო იდეალური ყოფილიყო, ხო, ეს აშენება შეიძლება თქვა ყველაფერი, ხო? ყველა ამბობთ, რომ რა პრობლემებია. გინდაზე იდეალური ყოფილიყო, ესე საქმე არ კეთდება. ყველაფერი შესაძლებელი უნდა ყოფილიყო. ყველაფერს თავის თანმიმდევრობა აქვს, სპეციალისტი უნდა აღზრდილიყო, ხო? სპეციალისტი თუ არ აღზარდე, რა დახის განვითარებაზე საუბარი. აქ უნდა იყოს აბსოლუტურად არა თუ კითხო წესი ერთ პასუხს, რაიმე კითხვაზე ვერ მოიძებ, კაცი. ყველა კითხვაზე პასუხი გასერბული უნდა იყოს. ჩემი აზრით, ახლა ეს არის რაღაც ცოტა ისეთი სიტუაცია, რომელსაც საკმე კარგად არ მომდის და მე რაღაც ძეიცულებულია სიტუაცია, რომ რაღაც ისეთი დიდი წარმოცება დაიწყოს, რომ გადაფაროს პრობლემები. და ჩემი ეს დამწინააღმდეგობის მაგალითი ზუსტად ვაიძულოთ კიდე ხელისუფლება, რომ ცოტა პროფესიონალი იყოს. ყველაფერში ამ საქმეში ისეთი წინააღმდეგობა და კონსტრუქტიული, რომ ის მიხვდეს, რომ ესე დაწყეს, არა არც ერთ სფეროში არ შეიძლება. მათ შორის განათლების სფეროში ცუდად არის საქმე, ხო? იქაც საჭიროა. და ამ შემართებით უნდა იყოს, რომ აქ არ ეხება მარტო სადა ეს ფილმს აშენება, ეს ხუდოხესი, მაგრამ მარტო ხუდოხეს არ ეხება საქმე, ვერ ესებს ეხება და საერთოდ არც მარტო ესებს ეხება, ეხება ყველა სფეროს, სადაც საჭირო პროფესიონალურ მოქმედება ხელისუფლება. ვერ წარმომედგინა მე, რომ რაღაც 25 წლის, 30 წლის შემდეგ, 25 წლის შემდეგ კიდევ მოგვიხდებოდა ჩვენ ამ თემაზე საუბარი. ეს იყო უმძიმესი პერიოდი ჩვენთვის, ეს ორი წელი მე მგონი, მეტი კიდევ. დიახ, იმიტომ რომ მე ვიყავი ერთ-ერთი აკადემია იყო ექსპერტი, ეკოლოგიური ექსპერტი, აი ამ ხუდოჰესის შერემობის. ფრთდება გავსემოთ, რომ ჩვენ ძალიან ვიცნობდებოდა ურთიერთობა მაშინ მთავრობასთან. ძალიან ცნები იყო რაიმე გაბეკებინებინა. და იმ შენებლებთან, რომლებიც ამის სათავეში იყვნენ. ძალიან მოკლე ექსკურსი, ეს იყო, ასე ვთქვათ, კომისია, ეკოლოგიური კომისია, რომლის შემადგენლობაშიც იყო ბატონი ლეონ გაბუნია, ბატონი გივი თუმანიშვილი, მერაბ ალექსიძე, და მე, ასე ვთქვათ, აი კომისიის, ასე ვთქვათ, წევრი, დავრჩი მხოლოდ მე. ისინი აღარ არიან და უნდა მოგახსენოთ, რომ ძალიან რთული მდგომარეობა ეხლა უფრო კიდევ მეტად. და რატო? მაშინ ასე მახსოვს, 200 ჰექტარი ტყე უნდა გაჩეხილიყო. 200 ჰექტარი ტყე. მაშინ შედარებით აცული იყო ტყეები, ჩვენ საქართველოს ტყეები, არ იყო ასე ვთქვათ ისეთ კატასტროფულ მდგომარეობაში, როგორც დღეს არის. დღეს რო შეხვიდეთ, ახლა ხშირად მიხდება მე ბუნებაში ყოფნა, გამოშიგნულია შეიძლება ითქვას, გარეთან ხეებია, ტყეები, შიგნით მოშიშვლებული ადგილები. ბაკურიანია იღეთ, აიღეთ დასავლეთ საქართველო,
ლიხის უღელტეხილი ლიხის უღელტეხილი მეგონა რომ გასახულზე წავდა წაბლი თეთრათი იყოს უგადაბედი შემა კოლეგა მიხვიცი ხან ეს წაბლი კი არა ეს თეთრი აკაცია რომელიც შეჭრილი იყო ამხრეში უკვე არაჩვენი ცენარი სულიად სხვა აი ამ ფონზე დღეს ასეთი დიდი მშენებლობის დაწყება კატასტროფულია მე მითხრათი კატასტროფა უნდა გაიჩეხოს დღე უნდა ეს აითხაროს ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ და საბოლოოდ მივიღებთ გაშიშვლებულ ასე ვთქვათ და ორი ჰესი ერთ დინარეზე ორი დიდი ჰესი მე მგონია მართლა მაშინ იყო გატაცება ეს გიგანტური ჰესებით ობიდან ენისეიდან და ასე შემდეგ აღებული პროექტებით მგონი ასეცი არავითარ შემთხვევაში ჩვენ იმის შემდეგ მე ახლო ურთიერთობა მაქვს ავსტრია, შვეიცარია კოლეგებთან, ჩემ კოლეგებთან და მე თვითონ ნებდა ნაყოფი, მაგრამ მინახავს ეს ჰესები. ეს არის პატარა, კარგად ორგანიზებული, კარგად აშენებული სუფთა ჰიდროელექტრო ჰესები, რომელიც რეგულირდება ავტომატური მოძრაობით, რომ არ მოხდეს დატბორვა, არ მოხდეს ასე შემდეგ. ხოლო დიდი ჰესია შვეიცარიაში. დიდი ჰესია კლდოვა თეფში, სადაც არავითარი ცენარეულობა არ არის. ბუნებრივად შიშველ თეფ შორის არის უზარმაზარი ეს სახელი არ მახსოვს. აი ესეთი მდგომარეობა დღეს, ასე ვთქვათ, ჩვენთან. მე მგონია უნდა წავიდეთ წინამდეგ, რომ ვთხოვოთ, მიმართოთ თხოვნით პირველ რიგში, რომ ეს გიგანტური შენებლობები შეიცვალოს მცირე ჰესებით. მცირე ჰესებით. აი ლაპარაკი იყო ეხლაც მახსოვს მე აქ ხუდონ ჰესი. 120 მეტრი გონი. კაშხალი. და ლაპარაკი იყო 90-ზე. თუ განახლა ლაპარაკი იყო. და ლაპარაკი იყო სწორედ რომ ეს და გარდაცვლილი ციფრები მაინც ხიხდი. მაგრამ მახსოვდეს? აა აი ასეთი მდგომარეობა არის. ჩვენ უნდა შევჩერდეთ ამჟამად მცირე ჰესების შენებლობაზე მხოლოდ. ამ მიმართულებით საკმაოდ სერიოზულად.
აპატეი დაო მე როგორც არამშობი ნამისი უბრალოდ მე ვიყავი ხალხო ნაირასთან ჩვენ მეგობრებთან ერთად 25 წლის წინ სამთარში ავედით და საკმაოდ კარგად მახსოვს ის სამი დღე როცა გვეგონა მე რომ ეს პრობლემა მოჩნდა უბრალოდ ფაქტი სვანეთში ძია სამთარში არის ეგი ფაქტი მითხრა დიხარ ბატონო და ლაშეთაკუკაში ერთი ფაქტი მითხრა დიხარ თავის დროზე უკვე ინჟინერობის დროს რაც მომიყვა თვითონ ჰიდროტექნიკოსმა და შემდეგ ხდება რომ გადავაზუსტე აი ამ დროგვარი გიგანტური ქესი აშენდა 40 წლის წინ იტალიაში ეხლა არ გახსოვს როგორ ქესში სადიქო ეს აშენებული მოხდა კატასტროფა, მოხდა ცნობილება და დაიღუპა 10,000 ადამიანი, ქალაქმანეჯერმა მოიკლა თავი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მას შემდეგ მთელ ევროპაში გამოცხადებული არის, რომ რადგან როგორც ახლა ავტომობილებს აგულებს ეფრიან გერმანიაში, იაპონიაში, ამის ვიშები, არუციე ჰესების გარდა და საშუალო ჰესების გარდა ყოველგვარ მიუმეტეს პატარა ქვეყანაში, ტერიტორიულად პატარა ქვეყანაში, დიდი ჰესის აშენება არის კატასტროფა. აი ესეთი გამეთ გვეუკრება გარდა ყველა სხვა ჩამოთვლილ მშენებლებთან ერთად. აქ ითქვა რამდენიმე ამ დიდ ჰესებთან დაკავშირებით, უნდა გითხრათ, რომ ხუდონ ჰესი არ არის მხოლოდ ერთადერთი პროექტი, რომელსაც გეგმავს ენერგეტიკის სამინისტრო. ახლა გამოდის 2000 ამ წლის 22 აგვისტოს, 22 აგვისტოს ბრძანება არის, რომლის მიხედვითაც მხოლოდ ენგურჰესი უნდა აშენდეს. კიდევ 6 სადგური ენგურჰესი, ეს არა ენგურჰესი 1, ენგურჰესი 2, ენგურჰესი 3, ენგურჰესი 4, 5 და 6. ასევე, არა უკაშკო, ასევე ტობარეჰესი, ფარიჰესი და ხაიშიჰესი. ხაიშიჰესი არის დაახლოებით იგივე მოცულობის, რაც არის და სიდიდის სიმძლავრის, რაც არის ხუდონჰესი. ანუ ეს არ არის დასასწრებელი. გარდა ამისა მესტია ჯალაში 2 ჰესი. აჭარა აი მარკო აჭარად ეს თავისთავად სულ არის ბევრი მაგრამ სხვა მარკო ამაზე გეუბნები რაც შეიძლება თქვა კიდე რაც შეიძლება კიდე ითქვა 1 დოლართან დაკავშირებით ერთი დეტალი ოფიციალური დეტალი ამ ხელშეკრულების მიხედვით სახელმწიფო მაიღო ვალდებულება დაეხმაროს ინვესტორს ყველაფერი დოკუმენტების მოპოვებაში თუ ინვესტორს არ მოეწონება რაღაცა მოკლედ საკითხი უნდა გადაწყდეს არა საქართველოს სასამართლოში არამედ საერთაშორისო არბიტრაჟში და სახელმწიფო ის ხონება რომელიც მას მისცა 1 დოლარად უკან უნდა გამოიყენოს საერთაშორისო კომერციულ ფასად საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ბატონ დავით უსუფაშვილს საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ბიძინა ივანიშვილს მოგმართა 2013 წლის 1 ოქტომბერს მწერალთა სახლში შეკრებილი საზოგადოება, მწერლები, პოეტები, ეკოლოგები, ენერგეტიკოსები, ჟურნალისტები, მეცნიერები, სტუდენტები, მოქალაქეები. დაბეჯითებით ვთქვით, ხელი აიღოთ გაუაზრებლად დაწყებულ ხუდონჰესის მშენებლობაზე და აგრეთვე შეაჩეროთ რაჭასა და ყაზბეგის რაიონში მიმდინარე და დაგეგმილი ჰესების მშენებლობა. რადგან როგორც გიგანტური ხუდონჰესი ასევე სხვა დაგეგმილი და მიმდინარე ჰესები ყაზბეგის რაიონში და სხვაგან გამოუსწორებელ ზიანს მიაყენებს საქართველოს ბუნებას, გააცამწვერებს ბუნების უბადლო ძეგლებს, მთელს ჩვენ სასიცოცხლოს სივრცეს, მოსპობს მცენარეებს, ფრინველებსა და ცხოველებს, მათ შორის უნიკალურ ენდემებს. გამოიწვევს ეკოლოგიური ბალანსის საბედისწერო დარღვევას, რასაც შედეგად მოჰყვება მერწყლები, ვარცხნები, ადგილის შესაძლებელი აღძრული მიწისძვრებით, დიდი ადამიანური მსხვერპლთა და მატერიალური ზარალით. მშობლიური ბუნების იარაღი და დამახინჯება, კლიმატის ცვლილება და ბუნების ტექნიკური დაკავალების თანამდებობის სხვა მოვლენები სულიერად და ფიზიკურად დაავადებს იქაურ მოსახლეობას. რაც უკვე გამოიწვია ენგურჰესის უზარმაზარმა აუზმა და რასაც სვანი ექიმები ჯერ კიდევ 1999 წელს გვაწვდიდნენ მონაცემებს. გამოიწვევს მთის მთლიანად დაცლას მოსახლეობისაგან, რის შედეგადაც მაღალმთიანი საქართველოს საზღვრისპირა რეგიონები უპატრონოდ დარჩება და ნელ-ნელა და მშვიდობიანად დაიკარგება. მიუღებელია აზრიც კი, არათუ გადაწყვეტილება,
სოფელ ხაიშის წყალში ჩაძირვის შესახებ. ეს იქნება უდიდესი ეთიკური და იურიდიული დანაშაული. აი ზულო ხალხი, რომელსაც არ სურს, არსაც სხვაგან ცხოვრება, თუნდაც ბევრად უკეთეს ადგილას. ფულის ფასად დატოვოს თავისი მშობლიური მიწა, საყვარელი სანახები, შვილებისა და მშობლების საფლავები, ეკლესიები და სხვა სიწმინდეები. სახელმწიფოს კეთილდღეობის სახელით ძალადობა ადამიანის სინდისზე, მის სულზე, მისი ცდუნების მცდელობა, ფულზე გაყიდოს ყველაფერი წმინდა, არის ტოტალიტარული რეჟიმების არაადამიანური განმონაშთი. მით უმეტეს, როგორც სვანებმა ისე ყველა საქმეში ჩახედულმა ადამიანმა იცის, რომ უდოდ ჰესის სამსხვერპლო მხოლოდ სოფელ ხაიშის სიცოცხლეს არ ითხოვს. უდოდ ჰესი მხოლოდ 50 წელზეა გათვლილი, მერე იგი დაისილება და გაჩერდება. ამიტომ ენგურის ხეობაში სხვა ხესებიც უნდა აშენდეს და მაშასადამე სვანეთი ხაიშიდან მესტიამე წყლით დაიფაროს. აი ამას უმალავე საზოგადოება ჩვენი ტექნოკრატები, რომლებიც სახელს უტეხენ ხაიშის მოსახლეობას, თითქოს ისინი უბრალოდ ჯიუტობენ და სახელმწიფოს ინტერესებს არ ითვალისწინებენ. სინამდვილეში უკვე ლამის 30 წელია სწორედ ხაიში დგას ჩვენი ქვეყნის ბედისა და სიცოცხლის ადარაჯოზე, რადგან სვანეთის გაქრობა საქართველოს გაქრობას ნიშნავს. სასიცოცხლო სივრცის ესე და უზარმაზარი სეგმენტის განადგურება აუცილებლად გამოიწვევს ეკოლოგიურ კატასტროფას და ის ლოკალური არ იქნება, არამედ მთელ საქართველოს და ასევე მის დედაქალაქსაც გადასწრება. სწორედ ამას ნიშნავს ეკოლოგიური ბალანსის დარღვევა, მას საზღვრები არ აქვს. ჩვენთვის ჰუმანიტარული სფეროს წარმომადგენლებისათვის უკვე ეს ყველაფერი საკმარისია, რომ დაუშვებლად მივიჩვიოთ ხუთადღესისა და სხვა ხესების მშენებლობა, კიდაც ისინი ეკონომიკურ პანაცეას წარმოადგენდნენ, რადგან სულიერ ღირებულებების გაყიდვა მატერიალური ინტერესების გამო არის და იქნება ყველა ხალხის გადაგვარების არსი და მისი მოსპობის მიზეზი. ამას გვასწავლის მთელი საკაცობრიო სულიერი მემკვიდრეობა, რელიგია, ლიტერატურა, ფილოსოფია და ამ მემკვიდრეობაში საქართველოს უნიკალური წვლილი აქვს შეტანილი თავისი პოეტებისა და მოაზროვნეების შემოქმედების სახით. მაგრამ როგორც ხუთუფესი, ასევე სხვა ხესებიც კრიტიკას ვერ უძლებს ვერც ეკონომიკური, ვერც ენერგეტიკული და საერთოდ რაიმენაირი პრაგმატულ რაციონალური თვალსაზრისი, რადგან ისინი ქვეყნის ეკონომიკური განვითარების არანაირ ერთიან კონტექსტში არ არიან გააზრებული. ასეთი ეკონომიკური განვითარების კონცეფცია უბრალოდ არ არსებობს. კონცეფცია, რომელიც განსაზღვრავდა რა უნდა იყოს და რამდენად ენერგოტევადი უნდა იყოს ქვეყნის განვითარების პრიორიტეტები. ეს კონცეფცია უნდა შემუშავეს მეცნიერების ყველა სფეროს წარმომადგენელთა და ასევე ფართო ჰუმანიტარული განათლების მქონე ადამიანთა მონაწილეობით. ხანგრძლივი სკრუპულოზური მუშაობის შედეგად, რადგან ამ კონცეფცია უნდა განსაზღვროს, როგორი ქვეყანა ავაშენოთ. ეკონომიკა და ეკოლოგია სრულ შესაბამისობაში და წონასწორობაში უნდა იქნას მოყვანილი. ეს კონცეფცია და შესაბამისად ენერგეტიკული სტრატეგია უნდა იქცეს ფართო საჯარო განხილვების საგნად, ჩემს გარსი არაფერი მომხდარა, რადგან ის მთელი ხალხის სიცოცხლესა და ბედის წერას განსაზღვრავს. ხელისუფლების ვალია შექმნას ახალი ცოდნით აღჭურვილი სპეციალისტთა თაობა, რადგან საბჭოთა ტექნოკრატიის ვიწრო დარგობრივი ცოდნა, ვიწრო თვალსაწიერი და რეტროგრადული მიდგომები მხოლოდ გაუთავებელ ჩიხებში მოგვაქცევს. სასწრაფოდ უნდა შეიქმნას სამეცნიერო ეკოლოგიური საბჭო, რომელიც დაექვემდებარებოდა მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტს. განათლების, კულტურის და გარემოსდაცვის სამინისტროებმა შემოქმედებითი წრეების წარმომადგენლებთან ერთად უნდა იზრუნონ ეკოლოგიური განათლების დანერგვაზე ბავშვებში, მოზარდებსა და ახალგაზრდებში, რათა ისინი გაიზარდონ ჰუმან ჰარმონიულ ადამიანებად, რომლებიც მტრად კი არ მოეკიდებიან ამ უთვალო ფერებს ქვეყანას, როგორც ამბობს რუსთავები, შევახსენები მათ, არამედ იქნებიან მშობლიური ბუნების, დედამიწის მეგობრები და მოქალაქეები. იმეც ვიტოვებთ, ანგარიშს გაუწევთ ჩვენს თხოვნესა და პოზიციას, რომელიც საქართველოს მოქალაქეთა მნიშვნელოვანი ნაწილის პოზიციაა. იმეც ვიტოვებთ, რომ თქვენ შემოუერთდებით ეკოლოგიურ და კულტურულ საგანმანათლებლო საზოგადოებრივ მოძრაობას, რის დაფუძნებასაც ვაპირებთ, რადგან უამისოდ ვხედავთ, რომ ჯერჯერობით შეუძლებელია სასიცოცხლო მნიშვნელოვანი პრობლემების ქვეყნის სასიკეთოდ გადაჭრა. აი ამაზე აწერთ ხელს, რომ Thank you.
Ну, так, вот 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 так,